ეს რო რამე მოხდება? თუ ძალიან თუ მყარი ხია. ხო? მოხდება კი არა და აი ჩავვაღდი ამაში. არა, მაგას კანი აქვს ისეთი რა რბილი. რო ტყვია რომ მოხდება, მე რბილ ტყავში გაჩერდება. რაღაცა ეს დაგივარდა ერთი, მერე არა, ერთი ოთხი დამივარდა, ესენი ძვირი არ აღირს. ერთ მჭიდს გავტენი სულ მთლიანად. აი ეს არ უნდა გადაერა? რა? ეს. არა, მოდი ჯერ ეს განვიხილოთ ბატონო დავით და მერე ეგ ხო განხილული გვაქვს უკვე. კი. ვა, რა უძირო რამე გამოდგა კაცო. ბევრი. მოდი ახლა იმასაც ჩავდებ და მეტი არ გვინდა. მერე ამას ესე გავააქტიურებ და აი შეხედეთ, ტყვიები ჩალაგებულია. ყველა უნდა აი აქაცა ზის, ა? ყველა უნდა ისოლო? არ ვიცი რამდენი უნდა ისოლო, მომიცი და ხო, კიდე რა უნდა მეთქვა, უყურეთ. აი აქ. Save და fire, ანუ ცველზე აყვანა, უკან გამოწევთ, დაბლა ჩამოწევთ, ეხლა დაიკეტა, აღარ ისვრის და ზემოთ აწევთ fire-ზე. ამ შემთხვევაში რახან სოლარს ვაპირებ, ჩამოწევ, დავაყენებ ცველზე, ბატონო.